გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნანუტა და ეს არის ჩემი YouTube-ის არხი. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე ჩემი ახალი ვიდეოები. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, მოკლედ დღეს მინდა გადავიღო კითხვებზე პასუხები. რამოდენიმე დღის უკან მე Instagram-ზე გავაკეთე story, სადაც შეგიძლიათ ჩაგეყარათ, მოკლედ თქვენი შეკითხვები მოვიდა ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა, ყველაზე ესეთი საინტერესო კითხვები მოვარჩიე და კიდევ იქ ერთი და იგივე შეკითხვები მეორდებოდა და ასეთი შეკითხვები ძირითადად იყო ნანუტა, რა გვარი ხარ, რამდენი წლის ხარ, როდის გაქვს დაბადების დღე. მოკლედ მეგობრებო, მე ვარ ნანა კვარაცხელია, ვინც არიცით, დავიბადე 17 თებერვალს და ვარ 31 წლის. კიდევ მინდოდა მეთქვა თქვენთვის, რომ ჩემს Instagram-ს დავტოვებ აი აქ სადმე და შეგიძლიათ პირდაპირ გადახვიდეთ და გამომყვეთ Instagram-ზეც. იქ ვარ ხოლმე აქტიური, ყოველდღიურად story-ებს, ვაკეთებ რაღაც ფოტოებს და მოკლედ შეგიძლიათ იქაც მადევნოთ თვალყური თუ რა თქმა უნდა გექნებათ სურვილი. ახლა კი რაც შეეხება შეკითხვებს. პირველი შეკითხვა იყო, ერთწუთით. პირველი შეკითხვა იყო ასეთი. ნანუ, როგორ მიდის დიეტა, რამდენი დაიკელი და ახლა რამდენი ხარო? მეგობრებო, დიეტაზე არ ყოფილვარ, მე ვიყავი სწორკვებაზე, უბრალოდ ჩემი კვების რაციონიდან ამოვიღე რაღაცა ცომეული, ტკბილეული და ასე შემდეგ და ჩავანაცვლე უფრო ესეთი სასარგებლო რაღაცეები, თუნდაც მაგალითად ბოსტნეულით, უფრო დავიწყე თევზის მიღება. პრინციპში თევზზე ისედაც ვგიზდებოდი და ძალიან მიყვარდა და მაშინაც ვჭამდი ხოლმე, მაგრამ ეხლა უფრო ძალიან ისე გადავედი თევზზე, ვინც არიცით კიდევ იმის ფამიდა, რომ კვების რაციონიდან ამოვიღე ღორის ხორცი, ის საერთოდ აი საუკუნეა ღორის ხორცი არ მიჭამია და ქათამი, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ვჭამ ხოლმე ქათავს, მაგრამ 1000-ში ერთხელ. და 6-ის მერე ყველაზე მთავარი, 6-ის მერე არ ვჭამდი და დღის განმავლობაში, პრინციპში ახლაც 6-ის მერე არ ვჭამ და დღის განმავლობაში 2 ლიტრა ნახევარ წყალს აუცილებლად ვსვამდი. კიდევ სხვათა შორის ვცდილობდი, რომ დამეთვალა კალორიები, მაგრამ მე ეს ვერ შევძელი. აი ვერ შევძელი კალორიების დათვლა. ზოგისთვის მარტივია, ზოგისთვის მე მაგალითად მირთულდება. მე ასე ვერ დავთვლი ყოველ კალორიას, ვაიმე რა ვჭამე, ვაიმეს რამდენი მოვიჭერი, ვერ დავდგები ახლა სამზარეულოს სასწოლით და ვერ დავიწყებ გრამებით. არ შემიძლია და ესე ვერ დავთვლი კალორიებს, ამიტომ შევეშვი. რაც შეეხება ახლა ჩემს წონას. ახლა ვარ მეგობრებო 53 და 200 და როდესაც მე დავიწყე სწორი კვება, აი არ მოგატყუებთ როგორ მახსოვს ვიყავი 57 და 700. 57 და 700-დან ყოველგვარი შიმშილის და აი წამების გარეშე ჩვეულებრივად ჩამოვედი 53 და 200 ვიყავი ამ დილით. კიდე რისი თქმა მინდოდა. მე მგონი მეტი არაფრის თქმა არ მინდოდა. შემდეგი კითხვა ასეთია და სხვათა შორის ძალიან საინტერესოა და ძალიან მიხარია, რომ შემიძლია ასეთ კითხვას გავცე პასუხი და დავაფიქსირო ჩემი აზრი. ნანუ, რას ფიქრობ ბიჭის მშობლებთან ერთად ცხოვრებაზე? მეგობრებო, ამაში უკვე 5 წელია გამოცდილება მაქვს და მინდა გითხრათ და დავაფიქსირო ჩემი აზრი. მე მაინც ვფიქრობ, რომ როდესაც ორი ზრდასრული ადამიანი ქმნის ოჯახს, აუცილებლად უნდა იცხოვრონ ცალკე. იგი შეკითხვა მეგობრებო არის ასეთი, რომ არა ალექსანდრა, როგორი იქნებოდა შენი ცხოვრება? მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, მაგის წარმოდგენაც არ მინდა, რომ არა ალექსანდრა ჩემ ცხოვრებაში როგორი იქნებოდა, საერთოდ არ მაინტერესებს. მე მომწონს ის, რომ ჩემ ცხოვრებაში არის ალექსანდრა. ეს არის ძალიან მაგარი, ეს არის საოცრება. აი ალექსანდრასთან ერთად გატარებული ყოველი დღე არის რაღაცა საოცრება. იმდენად რაღაცნაირი ბავშვია, იმდენად თბილია, იმდენად საყვარელია. აი ვერ წარმომიდგენია და არც მინდა იმაზე ფიქრი, როგორი იქნებოდა. არ მინდა ამაზე ფიქრი. არ მომწონს ეს კითხვა. შეკითხვა მეგობრებო არის ასეთი. შენი პროფესიით მუშაობას აპირებ? არა მეგობრებო, ჩემი პროფესიით მე მუშაობას არ ვაპირებ. მე არ მომწონს ჩემი პროფესია, ეს არაერთხელ მithქვამს ჩემს ვიდეოებში, არასწორად შევარჩიე ჩემი პროფესია, ტყუილად დავხარჯე ის 4 წელი, ნეტავს სხვა რაღაცა ამერჩია, ნეტავს სხვა რაღაცა მეკეთებინა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე მომწონს თვითონ ინგლისური ენა, ძალიან მომწონს, მაგრამ
ამ პროფესიით მუშაობა მე არ მინდა, არ მიყვარს და როგორ გითხრათ, აი უკვე იმდენად ვარ, რომ აი ყველგან ესმის, რომ აი სახლშიც მაგალითად მეკითხებიან, რომ პროფესიით რატო არ გინდა მუშაობა, იმიტომ რომ არ არის ეს ჩემი და მე არ მინდა, მე ვერ წავალ, მე არ ვარ მკაცრი ადამიანი, მე ვერ წავალ სკოლაში და ვერ ვასწავლი ბავშვებს ინგლისურს, მე ვერ წავალ უნივერსიტეტში და ვერ ვასწავლი იქ ხალხს ინგლისურს, მე თარჯიმნად რო წავიდე მაგალითად აქ ენის ბარიერი მაქვს ასეა თუ ისეა მე მეტყველებ რუსულად მაგრამ მე გეტყვით ახლა ვერ ისიც თქმა მინდა მე მეტყველებ რუსულად მაგრამ ძალიან მიჭირს ყველას გრამატიკა მაგალითად დედაჩემი სულ მაგას მეუბნება რომ აი გრამატიკა დახვეწე ნუ ვცდილობ რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ესე მარტივი არ არის და ესე მარტივად არ გამომდის მაგრამ პრინციპში მე კმაყოფილი ვარ იმით რაც ვიცი როგორც მეტყველებ მაგრამ აი დედაჩემი სულ მეუბნება რომ ნანა უნდა შეეწორო ეს გრამატიკა ნუ ვცდილობ კიდევ ერთხელ ვიცახი ანუ რისი თქმა მინდა მე რო წავიდე თარჯიმნად ყველას უნდა ვიმეტყველო რუსულად, უნდა ვწერო რუსულად. მე რაღაცა უნდა მაგალითად ინგლისურიდან გადავიყვანო რუსულად, ხო? მე როგორ შევძლებ ამას, როდესაც მაგალითად მე სწორად ვერ ვწერ. გესმის ერთი, მაგრამ იწერება სხვანაირად. და ამიხსენით, ანუ როგორ უნდა ვიმუშაო ჩემი პროფესიით, აი სახლში ვეუბნები ხოლმე, განსაკუთრებით ჩემს, აი როგორ ვიმუშაო თარჯიმნად, როდესაც მაგალითად მე რუსულად ვერ ვარ ისეთი ძლიერი, როგორიც უნდა ვიყო. მე მაგალითად, როდესაც გადამიხდიან ხელფას, მე ამის შესაბამისი უნდა დავდო, მივცე ვიღაცას, ხო? და მე ვერ გავაკეთებ ამას. იმიტომ კი არა, რომ უცოდინარი და სულელი ვარ. არა, ეს ასე არ არის, უბრალოდ მე ვცხოვრობ სხვა ქვეყანაში და არის ენის ბარიერი. მე საქართველოშიც არ ვიმუშავებდი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ამ პროფესიით მაგალითად, ჩემი პროფესიით იმდენ ფულს ვერ იშოვი, მაგალითად, რითიც მე მაგალითად თუნდაც ჩემი ბიზნესით ვშოულობ. ამიტომ რატომ დავხარჯავ დროს ჩემი პროფესიით მუშაობაში, როდესაც შემიძლია ჰობით უფრო მეტი ფული ვიშოვო. ამიტომ მეგობრებო არ ვაპირებ ჩემი პროფესიით მუშაობას. შეკითხვა არის ასეთი, ძალიან ბევრს დააინტერესდა სხვათა შორის მყავს თუ არა და-ძმა, მეგობრებო, მე არც დამყავს, არც ძმა მყავს, მე ვარ დედის ერთა, მაგრამ გავიზარდე ჩემს ბიძაშვილებთან ერთად, ვიყავი ძალიან ბევრნი და აი მათ ვთვლი ჩემს და-ძმად, იმიტომ რომ წლები ვიზრდებოდით ერთ სახლში, ერთად ვიყავით სულ და აი როგორც ჩემთვის და-ძმა არიან ანუ ზუსტად ისე არიან. შემდეგი შეკითხვა არის ასეთი. რა არის შენი ცხოვრების მიზანი? მინდა გითხრათ, რომ ცხოვრებაში მაქვს აი უამრავი მიზანი. მართლა ის სიტყვას არ ვუმატებ, ძალიან ბევრი რაღაცის მიღწევა მინდა ცხოვრებაში. არის მიზანი, რომელთანაც უკვე ძალიან ახლოს ვარ, ზოგი არის, რომ ძალიან შორს არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ახლა მე აი ამ მიზანს მივუახლოვდი და ძალიან ახლოს ვარ, ისე მივუახლოვდები მათაც. რაც შეეხება ჩემს მიზნებს. მე მინდა გითხრათ, რომ ვარ ძალიან შრომის მოყვარე ადამიანი. მე არ ვზოგავ თავს, ყოველთვის ვშრომობ, ვინც მიცნობს ის ადამიანები და მეთანხმებიან, რომ ჩემი ერთ ადგილას ერთი წუთით გაჩერება არ ხდება. მე ყოველთვის სულ საქმეში ვარ, აი რო იტყვიან ჩალიჩა ტიპიაო, მე ვარ ჩალიჩა ტიპიო, ხო მართლა. ანუ რაში მდგომარეობს ახლა ჩალიჩა ტიპი, ანუ რითი თქმა მინდა. მე ყოველთვის ვცდილობ მოვიპოვო ინფორმაცია, როგორ შეიძლება გამოვიმუშაო ფული, როგორ შეიძლება რაღაცა დავსაქმდე მაგალითად დეკრეტულ შვებულებაში. აი ყოველთვის ამდენი წლის განმავლობაში, ახლა მაგალითად სიტყვაზე ვიძახი, რაც დეკრეტულ შვებულებაში ვარ, სულ მქონდა ერთი აზრი, როგორ შეიძლება გამოვიმუშაო თანხა დეკრეტულ შვებულებაში. აქ უმეტესად დედები უბრალოდ ზიან დეკრეტულ შვებულებაში, იღებენ იმ თანხას, რასაც სახელმწიფო ყოველთვიურად მათ აძლევს, მაგრამ მე ასე არ მინდოდა. მე მინდოდა კიდევ დამატებითი შემოსავალი. ამიტომ მიზნად დავისახე, რომ უნდა გამეკეთებინა ჩემი პატარა ბიზნესი. დიდი არ მინდოდა, იმიტომ რომ დიდს მე მარტო ვერ გავუძღვებოდი, თან მყავს პატარა შვილი და ანუ დრო არ მეყოფოდა დიდ ბიზნესს, დიდი ფულით სჭირდება. და მე ვარ ტიპი, რომელიც იწყებს აი პატარა ბიზნესიდან და მინდა რომ რა თქმა უნდა გავზარდო და გავზარდო. მოკლედ ამ დეკრეტულ შვებულებაში დავისახე მიზნად, რომ გამეკეთებინა ჩემი ბიზნესი, ვინც არ იცით, გეტყვით და მაქვს Facebook-ზე გვერდი.
სადაც იყიდება ჩემი და ჩემი მეგობრის შეკერილი საბავშვო თეთრეული, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის და აი მართლა თავი დამედება, რომ ჩვენი თეთრეული არის უმაღლეს დონეზე შეკერილი. აი მართლა ისე რომ იწყება სისწორე. აი რომ დავიწყებ ხოლმე სტროჩკას რო იძახიან, ჩვენი სტროჩკები არის ყოველთვის აი თარგში გასწორებული, იმდენად კარგად ვკერავთ. მე პირადად ჩემს ნამუშევრებზე 100%-ით დამედება ესე თავი, რომ ამ ყველაფერს ვაკეთებ უმაღლეს დონეზე. ეხლა კიდევ მოქვს პატარა მიზანი ამ ბიზნესს შევუერთო კიდევ რაღაცა ახალი წამოწყება, რომელზეც ჯერ ხმამაღლესი არ ვამბობ რა არის და როგორი არის, მაგრამ ძალიან მალე გექნებათ საშუალება რომ ნახოთ. უბრალოდ ეხლა ვარ იმ ეტაპზე, რომ ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს, შემდეგ უნდა გაკეთდეს ფოტოსესია, კარგი ფოტოსესია და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, გამოვიდე. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა აიტვირთოს ჩვენს Facebook გვერდზე. ასევე შევქმნი Instagram-ს და მოკლედ ჩვენი ეს ყველაფერი უკვე შეიძლება რომ გაიყიდოს მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან მაგარია რომ პოსტა არის ხელმისაწვდომი ყველგან. ამიტომ იმის თქმა მინდა რომ ასე ნელ-ნელა რაღაცა პატარა თანხები შევაგროვე და გავაკეთე რაღაცა პატარა ბიზნესი, ხო? ესეც ხო ჩემი შრომა, ძალიან დიდი შრომა მაქვს ჩადებული. ხალხო, იცით, ხანდახან ხდებოდა ისე, რომ აი კეთება გინდა, მაგრამ დღის განმავლობაში ვერ აცრებ, იმიტომ რომ შენ პატარა შვილი ყავს, თოთო შვილი ყავს მოსავლელი. მადლობა ღმერთს, ალექსანდრა, ისეთი მშვიდი ბავშვი იყო, რომ ხამე გადასარევად ეძინა ხოლმე და მე მქონდა დრო იმისა, რომ მაგალითად აი 9 საათზე ხო დავაძინებდი ალექსანდრეს და აი მაქსიმუმ ჩემს თავს ვეუბნებოდი რომ აი შენ პირველ საათამდე გაქვს დრო რომ იმუშაო და მერე შენ დასვენებაც გჭირდება და მე ვარ ადამიანი რომელიც როგორც გითხარით სულ ესეთი აქტიური და სულ საქმეშია მაგრამ მე ვფიქრობ ხოლმე რომ ხანდახან ესე ძალიან ცუდია შეიძლება ასეთ სიტუაციაში ადამიანი გადაიწვა და всё და ხდება ხოლმე მასე რომ მართლა შეიძლება ადამიანი გადაიწვა და აღარაფრის კეთება აღარ გინდოდეს არც ის კერვა გინდოდეს არც შენი ბიზნესი გაინტერესებდეს მოკლედ არაფრის კეთება არ გინდოდეს და აი ხარ აი ესე უბრალოდ ზიხარ სადღაცაც იყურები და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ კარგია ფულის შოვნა, კარგია როდესაც გაქვს მიზნები და რაღაცის მიღწევას ვცდილობ, მაგრამ არ უნდა დაგავიწყოთ რომ უნდა დაისვენოთ. გარდა ამისა, გარდა ჩემი ბიზნესისა, მქონდა მიზნად ჩემი YouTube-ის არხი რომელსაც უკვე თქვენ წლებია უყურებთ, რაც ძალიან მახარებს, ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ ჩემი აუდიტორია უფრო და უფრო იზრდება და ეს არის ძალიან მაგარი, ეს არის თქვენი დამსახურება და რა თქმა უნდა, ჩემი ძალიან დიდი შრომა. ისევ და ისევ დეკრეტულ მშობლებაში მისდათ მქონდა დასახული, რომ მე უნდა მეკეთებინა ვიდეოები, მე უნდა გადამეხო, მე უნდა დამემონტაჟებინა კიდევ რა თქმა უნდა გეგმები მაქვს რომ მინდა დავხვეწო ხარისხი, მინდა დავხვეწო მიკროფონი, მინდა კამერა, მინდა ის, მინდა ring light-ი ვიყიდო. ძალიან ბევრი რაღაცის ყიდვა მინდა, მაგრამ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ფინანსებთან, თანხებთან, რაც მე ჯერ ვერ ვაკეთებ, მაგრამ როგორც ეტაპობრივად მივდივარ რაღაცა მიზნამდე, დარწმუნებული ვარ, ისე ეტაპობრივად მივალ აი ამ ყველაფერთანაც. ადრე თუ გვიან, მეგობრებო, მექნება აუცილებლად მიკროფონი, მექნება აუცილებლად კარგი კამერა, მექნება აუცილებლად კარგი დეკორი და მექნება აუცილებლად ring light-ი და უფრო უკეთესად დამუშავებული ვიდეოები. ეს რაც გითხარით დეკრეტულ მშობლებაში, რომ დავისახე რაღაცა მიზნები, მაგალითად ბიზნესი და YouTube-ის არხი, სადაც ასევე ვმუშაობ, ასევე გამოვიმუშავებ თანხას და მოკლედ ძალიან მიხარია. აი ეხლა ვიფიქრდები რა მაგარია. ვმუშაობ და დეკრეტულ მშობლებაში ვარ, ვმუშაობ და როგორც YouTube-ზე შემიძლია გამოვიმუშაო თანხა, ისე გამოვიმუშავებ თანხას ჩემი ბიზნესიდან, რომელიც ეხლა სამწუხაროდ შეჩერებულია იმის გამო, რომ საქართველოში არ არის ფრენები და ჩაკეტილია პოსტა, ანუ ჩვენი პოსტა არ აგზავნი საქართველოს პოსტაში და სამწუხაროდ ჯერჯერობით შეჩერებულია ეს ყველაფერი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აღდგება და ჩემი ბიზნესიც აღდგება. მოკლედ ჩემი მიზნები გითხარით და კიდევ რა თქმა უნდა მაქვს მიზნები, მაგრამ ჯობია რომ ცოტა ხანი ისე გავჩუმდე იმ მიზნებზე, იმიტომ რომ მინდა რომ მივაღწიო, არ მინდა გაჟღერება და შემდეგ ვერ მივაღწიო. ანუ ხო ხვდებით, ჯობია რომ მივაღწიო და მე კიდევ გელაპარაკოთ ჩემს მიზნებზე.
ასე რომ არ დაგეზაროთ შრომა, არ აქვს მნიშვნელობა, მაგალითად თუნდაც გახსენით YouTube-ის არხი, ხო? თვეში $1, $2 რომ მოგიტანოთ, მეგობრებო, არ აქვს მნიშვნელობა. ის თქვენ აუცილებლად გაიზრდებით $1 დაამატებთ, 2 გექნებათ, მერე 2 დაემატება და ასე გაიზრდებით, დამიჯერეთ, აი ყველაფრის კეთება შეიძლება. შემდეგი შეკითხვა, მეგობრებო, არის ასეთი. ოჯახური ვიდეო შემოგთავაზეთ დედამთილი, მამამთილი თურთ. მოკლედ, სიმართლე გითხრათ, აქამდე არასოდეს არ მithქვამს ჩემს ვიდეოებში. მოკლედ, ამ ზაფხულს დაიღუპა ჩემი მამამთილი. მოკლედ მეგობრებო, ამ ზაფხულს დაიღუპა ჩემი მამამთილი, ამაზე საერთოდ არ ვლაპარაკობდი, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის იყო ძალიან დიდი შოკი. აი ამას ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი, რომ ჩემი მამამთილი დაიღუპებოდა. ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი. იმდენად რაღაცნაირი დიდი კაცი იყო, ძალიან მაგარი კაცი იყო და ისე მწყდება გული, რომ დაიღუპა. სიტყვით ვერ გიხსნით. თან გიждდებოდა ალექსანდრაც და ალექსანდრაც გიждდებოდა. მოკლედ, ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა. შემდეგი შეკითხვა, მეგობრებო, არის ასეთი. მიზონის ნაჭრის ნიღაბზე რას გვეტყვი? რაც შეეხება მიზონის ნაჭრის ნიღაბს, მეგობრებო, ახლა არ მინდა ისე გამომივიდეს, რომ გოგოები არ ეკლამებენ და შენ რანაირი ხარ, რაღაც ესე იგი გოგოები შენ არ გევასება, ხო? არა, მეგობრებო, ასე ნამდვილად არ არის. პირიქით მინდა გითხრათ, რომ ძალიან მომწონს თაკოსაძინა, ძალიან მომწონს თეონა ჩაჩუა. ეს გოგოები მე ძალიან მარისანიც მომწონს, სხვათა შორის მის ვიდეოების ხარისხზე, ხო, საერთოდ ძალიან მაგარია. რისი თქმა მინდა, ეს გოგოები ყველანი შრომობენ დაუღალავად. მე ჩახედილი ვარ ამ საქმეში, მე ვიცი რა ხდება YouTube-ზე, მე ვიცი რამდენი შრომა სჭირდება ვიდეოს გადაღებას, დამონტაჟებას, გამოქვეყნებას, იმაზე ფიქრს, ამაზე ფიქრს. მე ეს ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი. და თაკოსაძინას, თუნდაც თეონას, თუნდაც სხვა დანარჩენ YouTube არ აქვს მნიშვნელობა სხვებს, თუნდაც ვისაც მაგალითად ახლა 1000 გამომწერი ყავს. ყველანი ესენი შრომობენ, ყველანი ესენი რაღაცას აკეთებენ და მოკლედ შედეგიც ჩანს, ხო, მაგალითად. მე რისი თქმა მინდა, საერთოდ მიზონის ნიღაბზე, არ მინდა ახლა ვიღაცას ეგონოს, რომ მე ვიღაცის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ გოგოები არ ეკლამებენ ყველაფერს. მოდი ესე ვთქვათ, არ ეკლამებენ ყველაფერს. რაც შეეხება მიზონის ნიღაბს. თუ გადახედავთ ჩემს ვიდეოებს, ბევრად ადრე ნახავდით ჩემს ვიდეოებში, რომ მე გამოვიყენე ეს ნიღაბი. ნიღაბი, რომელიც არის საშინლად არაკომფორტული, ჯერ ნიღაბს რო იკეთებ, გინდა რომ რაღაცნაირად დაატკბე, რაღაცნაირად დაისვენ, რაღაცნაირად ეს არ ვიცი და პლუს კიდე შედეგი გქონდეს, ხო? ნიღაბს რო იდებ, არის რაღაცა მუფლაშული, აქედან დავიწყოთ. ეს რაღაცა ესე ჩამოდის, აქ რაღაცა ესე, არ არის კომფორტული. მაგალითად, გარნიერის ნიღაბი ავიღოთ, რომელიც გეფიცებით უფრო მეტად შედეგი აქვს, ვიდრე მიზონის ნიღაბს. გარნიერის ნიღაბს, როდესაც დაიდებ, ადამიანი რომ მოიძრობს, შემდეგ უკვე ხედავ ეფექტს, მაგალითად, კანი ერთი ფერიც ხდება, კანი გადასარევად გიტენიანდება, მოკლედ გარნიერზე რაც შემიძლია თქვა, არის მხოლოდ და მხოლოდ კარგი. მიზონის ნიღაბი მე არ მომეწონა. დავიდე სახეზე, მე რაღაცნაირად წებოვანი იყო, შემდეგ ეს არ მომეწონა ძალიან, რომ თვითონ ეს ნაჭერი, რაღაცნაირად მოფლაშული ფართხალებს, რაღაცა, მოკლედ ძალიან გაუგებრობაში ხარ, რაღაცას აკეთებ, ასე იმაშვები, მოკლედ არ არის კომფორტული სახის ნიღაბი. არ ვიცი რას შვება, მაგრამ ეს ნიღბები ჩვენასაც ვიყენებთ, ეს არის როგორ გითხრათ, დავიდე 3 საათი რაღაცა კარგად ჩანს ყველაფერი და всё, ხო, მორჩა. სახის ნიღაბი ერთხელ გავიკეთი და всё, აღარც ნაოჭი მაქვს, აღარც თვალს ქვევით ჩაშავ, არავის შემედაოს გეხოცებით ამაში. თან მე ადამიანი, რომელიც სულ ამ ნიღბებს ვიყენებ, მიყვარს, უბრალოდ მიყვარს, როდესაც გამოვალ აბაზარიდან გავიკეთებ და წამოწობი და ტელეფონში ვარ, რაღაცა მომწონს ეს პროცესი. გადატესტილი მაქვს უამრავი სახის ნიღაბი, ძალიან ბევრი, მაგრამ ხო გეუბნებით, კორეულები რამდენი დავტესტე. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე კარგი არის მაინც გარნიერის ნიღბები. მე ძალიან მომწონს,
ნამდვილად ეფექტურია, რისი თქმაც მინდა, ეფექტს ეგრევე ხედავთ. ასე რომ, აი ესეთი ამბები. შემდეგი შეკითხვა არის ასეთი, რა მიზეზის გამო დაშორდებოდი ივანს? ჯვარი გწერიათო, ესეთი კითხვა მაქვს უბრალოდო. მეგობრებო, რის გამო დავშორდებოდი ივანს? ივანს დავშორდებოდი იმის გამო, მაგალითად თუ არ ვეყვარებოდი და თუ არ მეყვარებოდა და ანუ ჩვენს შორის აღარ არის ეს სიყვარული, ამის გამო აუცილებლად დავშორდებოდი და არ დავიწყებდი ახლა იმაზე, რომ აი, ბავშვს მე რა ეშველება და მსგავსი რაღაცეები, ეს არის არა, მე დავშორდებოდი. კიდევ დავშორდებოდი მაგალითად თუ ოდესმე ღმერთმა ნუქნას, რა უნდა მოხდეს, მაგალითად ხელს აწევდა ჩემზე ან რაღაცა მოკლედ, ცემატყეპის ვარიანტები რო არის, მოკლედ აი ესეთი თუ იქნებოდა. აუცილებლად დავშორდებოდი, იმიტომ რომ აი მაგალითად წარმოიდგინეთ რა ცოლ-ბრობაა, ხო, მაგალითად დღეს რო გცემს და ხოლმე რო კარგი ურთიერთობა გაქვთ, ეს არის სისულელი. აი ესეთი ადამიანები არასოდეს არ შეიცვლებიან. ერთხელ რო გცემს, მაგალითად სიტყვაზე ვიძახი და მერე როგორც შემოგირიგებს და всё, მეც აღარ ვისწავ დამიჯერეთ, რომ აუცილებლად იზავს. და მესამე ალბათ აუცილებლად დავშორდებოდი თუ ოდესმე გავიგებდი რომ ივანმა მიღალატა და ეს ჩემს ყურამდე მოვიდა მე გავიგებ ფაქტი ვიცი ყველაფერი ვიცი და აი თუ მიღალატებ და მაგ შემთხვევაში კიდევ აუცილებლად დავშორდებოდი მეტი არაფრის გამო არასოდეს არ დავშორდებოდი და რა ვიცი ჯვარი გწერია მე და ივანს მაგაზე ფიქრიც არ მინდა იმიტომ რომ არ მინდა ამაზე ფიქრე შემდეგი შეკითხვა რა რეაქცია ქონდა შენს დედამთილს როცა პირველად გნახავ ალბათ ესეთი რა რეაქცია ქონდა არანაირი რეაქცია ესეთი არ ქონიათ ვაუ და ესა ჩვეულებრივად მომესალმნენ ჩამეხუტნენ მაკოცეს მოგვილოცეს წამომიყვანეს სახლში და ყველაფერი რაღაცა ძალიან ისე კარგად იყო როგორი ურთიერთობა გაქვს ოჯახის დანარჩენ წევრებთან? ოჯახის დანარჩენ წევრებთან როგორც გითხარით, მაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, დედამთილთან მაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა. ძალიან კარგი ურთიერთობა, მამამთილზე გითხარით, რომ ჩემი მამამთილი აღარ არის. რა შეკითხვა არის ასეთი, როგორ გაიცანი ლენა? ლენა გავიცანი ერთ-ერთ სამსახურში დავიწყე მუშაობა და ლენა მუშაობდა იქ, მაშინ როგორ მახსოვს, მაშინ არ მუშაობდა ლენა სკოლაში. და იქ რომ მივედი, ლენა მასწავლიდა საკასო აპარატს და მოკლედ აი იქიდან მეგობრდით ძალიან ბევრ რაღაცაში მეხმარებოდა იმის გამო რომ მაშინ საერთოდ კომპლექსი მქონდა რუსულის, ყველაფერში მეხმარებოდა მაქსიმალურად ცდილობდა რომ მაქსიმალურად ცდილობდა რომ ყველაფერი შეექმნა ჩემთვის რომ არ ყოფილიყავი დაკომპლექსებული ყველაფერში მეხმარებოდა იყო მომენტი რომ მაგალითად თვითონ თავისი საქმე არ ქონდა გამოვიდოდა ხოლმე დარბაზში და მეხმარებოდა აი ჩემს საქმესაც ითავსებდა ხოლმე და მოკლედ მინდა გითხრათ რომ ლენა არის იდეალური ადამიანი იმდენად კარგი გოგოა რომ აი საოცარი გოგოა მართლა ძალიან კარგი გოგოა ყველაფერში მეხმარება როდესაც ორსულად ვიყავი როგორ მახსოვს ყველანი მუშაობდნენ მე სულ ცუდად ვიყავი ვიწექი რაღაცა ლენა მოვიდოდა ხოლმე სამსახურამდე გამიმზადებდა რაღაცას, დამილაგებდა ოთახს, მტვერმა არ შეაწუხოსო და პოლისმა ჯოხით ესე მიწმინდავდა ზევიდან თაროებს, მოკლედ შკაფი როგორ არის ქართულად. კარადის ზევიდან ან ყველაფერს მიწმინდავდა რომ შემტვერმა არ შეგაწუხოსო და მოკლედ მინდა გითხრათ რომ ლენა არის საოცარი გოგო. სხვა მეგობრები თუ ყავს ბელარუსში, კი მეგობრება ძალიან ბევრი მეგობრები მყავს, უბრალოდ თქვენ ესე მე მგონი უფრო ლენას იცნობთ და სხვებთან ერთად კი გავდივართ ხოლმე დავსვირნოთ ხოლმე რატომღაც ესე ვიდეოს არ ვიღებ ხოლმე. არის ესეთი ჩემი მეგობარი ალინა, რომელიც არის პოლონელი და გათხოვილი არის ივანის მეგობარზე, რომელიც არის ბელარუსი, მოკლედ ჩვენ ერთი ის გვაქვს რა, ანუ ქმრები ყავს ბელარუსებით და ჩვენ ვართ სხვადასხვა ქვეყნიდან, გარდა ამისა კიდევ მყავს სხვადასხვა მეგობრები. ნუ ესეთი ახლო მეგობარი როგორც ლენა მყავს ისეთი დანარჩენები არ არიან, მაგრამ აი მიუახლოვებდი ალინას და ეხლა კიდევ სხვათა შორის ძალიან კარგი გოგოები გავიცანი, ირა და ვიკა ბაღში მეგობრობთ უკვე 2 თვეა ძალიან კარგები არიან და მოკლედ ესე რა
გავდივართ ხალხში და მოკლედ ესე ალექსანდრა წავიდა ახლა მაგალითად ბაღში ბაღიდან იქ მშობლებთან დავმეგობრდით სამსახურში რომ დავდიოდი იქიდან მეგობარი მყავს ივანის სხვათა შორის როგორ დამავიწყდა კატა ივანის მეგობრის ცოლი კიდევ რომლებთანაც აგარაკზე დავდიოდი ნუ ჩემი მეგობრები არიან ნუ ეხა ახლო დაქალები არ არიან მაგრამ ნუ მეგობრები არიან რომლებთანაც შემიძლია დავრეკო მოვიკითხო დავპატიჟო დამპატიჟონ და მოკლედ აი ესე რა შემდეგი შეკითხვა და ალბათ ბოლო შეკითხვა, იმიტომ რომ უკვე ალექსანდრა მეგობრებო მეძახის, რატომ გადაწყვიტე იუთუბერობა? ამაზე ოჯახის წევრებს რა რეაქცია ჰქონდათო? იუთუბერობა გადავწყვიტე სხვათა შორის ძალიან ადრე. როდესაც აქ ჩამოვედი, რაღაცა მსგავს ტიპის ვიდეოებს ვუყურებდი ხოლმე. მაშინ არ მუშაობდი, სახლში ვიყავი სრულიად უსაქმურად, არც ვიცოდი რის იკეთება მინდოდა. იმდანაც რაღაცნაირად ხარ იცით, რომ ჩამოხვედი და შენს ნაჭუჭში მოეთავსე უცბად და არ იცი რა გააკეთო. ხანდახან იცით როგორი მომენტებიც მქონდა ხოლმე, რომ აი ოთახიდან გასვლაც არ გინდა, იმიტომ რომ თითქოს არა უცხოები იყვნენ, მაშინ ჩემთვის ჩემი დედამთილი და მამამთილი რაღაცნაირად ჩემს იმაში ვიყავი და უაზროდ ვიჯექი ხოლმე ტელეფონში, YouTube-ზე რაღაცებს ვნახულობდი, მე ვნახე რაღაც სხვადასხვა ვიდეოები და მომეწონა და ვიფიქრე, რომ მე ამით შემიძლია დავკავდე. და მე ამით ძალიან კარგად დავკავდი, მინდა გითხრათ. Я иду, Александра, всё, вот точно сейчас всё. Сейчас иду, всё. და რა რეაქცია ჰქონდათ ოჯახის წევრებს, სხვათა შორის მხოლოდ ივანმა იცოდა თავიდან. თავიდან არც კიდევდი ვიდეოებს, უბრალოდ ესე შევქმნით მე და ივანმა არხი და ესე შევქმნით. მერე უკვე როდესაც ალექსანდრა დაიბადა, მერე უკვე მოვიძიე ინფორმაცია რა, როგორ, რანაირად უნდა გამეკეთებინა. როგორ უნდა დამემონტაჟებინა ვიდეოები, რითი უნდა გადამიღო ვიდეოები და მოკლედ თავიდან როგორც გითხარით მარტო ივანმა იცოდა და მერე უკვე როდესაც დავიწყე ვიდეოების აქტიურად დადება, მერე უკვე ჩემს დედამთილს ვთხარ იცი რა ჩემი არხი გამოიწერე და ჩემს ვიდეოებს უყურე ხოლმე. ან უბრალოდ ჩართე და ნახვები დამეწერება სიტყვაზე ვიძახი ხო და მოკლედ აი ესე გაიგო ჩემმა დედამთილმა მერე ჩემმა მულიშვილმა, მულმა, დედაჩემმა, მოკლედ წავიჩემ მამამთილ მოკლედ ყველამ უკვე იცის და მეუბნებია რომ ძალიან კარგია რომ დავკავდი რაღაცით, ძალიან კარგია რომ ხედავენ რომ რაღაცეები უმჯობესდება. გარდა ამისა, ჩემმა დედამთილმა და მამამთილმა იცოდა რომ ძალიან კარგად მეხერხება კერვა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მოსწონთ და ძალიან კმაყოფილები არიან მაგალითად რომ გადავწყვიტე იუთუბერობა. სხვათა შორის ისიც მითხრა ჩემმა დედამთილმა რომ რა მაგარია ასეთ რაღაცას რო აკეთებ, იმიტომ რომ ალექსანდრა პატარა რო იყო, ეხლა შემიძლია ვნახო როგორი იყო და მოკლედ ძალიან მაგარია. მოკლედ მეგობრებო, მე უკვე ალექსანდრა მეძახის აქედან დაგემშვიდობებით, კოცნით ყველას ძალიან ბევრს, ძალიან გამიხარდა რომ დღეს გადავიღე ამ ტიპის ვიდეო, კიდევ ხშირად გადავიღებ ხოლმე ამ ტიპის ვიდეოებს, კიდევ მაქვს სხვადასხვა გეგმები, მინდა გავაკეთო, ჩემი გამომწერები მართავენ ჩემს დღეს, ასე რომ გამოიწერეთ ჩემი ინსტაგრამი და იქ ნახავთ ყველაფერს, უცბად მიიღებთ ხოლმე ეს ინფორმაციას და მოკლედ აი ესეთი ამბები, კოცნით ყველას ძალიან ბევრს, პაკა.